რამდენს გინატრიათ გამუტყდით ცხელ ზაფხულში, რომ არსებობდეს რამე საშუალება, რომელიც სახეზე დატარნის შემთხვევაში ეგრევე გააგრილებს ჩვენს კანს. ხო და როგორც ყოველთვის იაპონელები აღმოჩნდნენ მოწინავეები ამ სფეროში და გამოუშვეს საცხები, რომლებიც კანზე დატანის შემდეგ წევენ ტემპერატურას კანის ზედაპირზე -5 გრადუსით. ჩემო კარგებო, ეს გელები არის გარდა იმისა, რომ აგრილებს კანს, ასევე დამატენიანებელი, გვაძლევენ ასევე დაცვის ეფექტს, მაგრამ არ ურევიათ SPF-ი. ამიტომაც ამ გელით თქვენ შეგიძლიათ დაფაროთ ყველა თქვენი კანის მოთხოვნილება, რაც ეხება დატენიანებას და ნუ რა მთავარია გაგრილებას, მაგრამ უკვე ამის შემდეგ აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ მზისგანდამცავი საშუალებები. ეს საშუალებები მე სამწუხაროდ საქართველოში არ შემხვედრია, მოძებნეთ საიტებზე, თუ სადმე შეგხვდებათ, შეგიძლიათ თამამად გამოიწეროთ. ერთი გელი არის Shiseido-სი და მეორე არის Priori-ს ბრენდის. აბა ჩემო კარგებო, საუკეთესო საფხულს გისურვებთ.